რას უნდა მივაქციოთ ყურადღება უკანზნექების დროს. Პირველი და მთავარი ის არის, რომ უკანზნექების დროს არ უნდა დაიტვირთოს ხერხემალი, ანუ წელი არ უნდა დაიტვირთოს და უნდა გავიაზროთ, რომ წელი არ არის, წელი სახსარი არის პირველ რიგში, მოძრავი სახსარი არის, განსაკუთრებით ყველაზე მოძრავი არის მეოთხე, მეხუთე მალა. Ხერხემალი არის სახსართა სისტემა, ხო, პრინციპში ეგრე შეგვიძლია გავიგოთ და ყველაზე მოქნილი ნაწილი ხერხემლის არის რომელი? კისერი. კისერი ყველაზე მოქნილი არის, რა. შეიძლება წელიც უფრო მოქნილი ჩანდეს, ეგრე გვეგონოს, რომ წელი უფრო მოქნილია, მაგრამ კისერი ყველაზე უფრო მოქნილია. აი, უკანზნექი რო კეთდება, ძირითადად ეკეთება კისრის ხარჯზე. აი, კისერი გადმოდის ის, რომ ლამის მკერდზე ხება აქ, რა, ეგ არის. Მაგრამ ასევე მოქნილი სახსარი არის წელი. წელში წელი ხუთი მალისგან შედგება, მაგრამ ყველაზე მოქნილი არის მეოთხე, მეხუთე მალა. ამიტომ სტატისტიკურად ყველაზე ხშირად თიაქარი ვითარდება მან. აი, ეს წითელი რო არის თიაქარი, ანუ თიაქარი რა არის ამ შემთხვევაში? ხრტილი, დაზიანებული და გამოსული. თქვათ, შეიძლება გამოსული იყოს ნერვის მხარეს, აი აქეთ არის ნერვის მხარეს, ან აქეთ, ანუ ხერხემლის ზურგის ტვინის მხარეს იყოს, ასე ვთქვათ, გამოსული და აწვებოდეს ერთ შემთხვევაში ზურგის ტვინს. ხო, ანუ მოქნილი სახსარია. შესაბამისად, ჩვენი ამოცანა არის, რომ ვარჯიშები გავაკეთოთ ისე, რომ დისკომფორტს არ გრძნობდეთ წელში. ანუ ზოგი ფიქრობს ეგრე, რომ რადგან ეს, რომ ვთქვათ, ხიდი წელის გაჭიმვის ვარჯიში არის, რომ წელი მაინც უნდა იგრძნობოდეს რა ამ მომენტში, რომ აწვება რა. მაგრამ არა, აი დააკვირდით, წელის მალებს აქვს მორჩები, აი ეს არის ეს განივი მორჩები, ეს უკანა მორჩები. და ეს რო იხრება, ნახე, ეს ერთი მორჩი, თუ ხედავთ აი ამ გამოწეულს ხერხემლის, ეს ერთი მორჩი ეხება ამ მორჩს. ეს რო შეეხება ამას, მეტი უბრალოდ ფიზიკურად ვეღარ გადავა რა. აი როგორც ეხლა ეს ხელი, ესე რო გადავწიო, მეტი აღარ გადავა. ეს რო გაიშალოს, ძვალი ძვალს შეეხება და მორჩა. ეს არის მაგისი ლიმიტი. მთავარი რა არის, უკანზნექი უნდა გაკეთდეს ისე, უკანზნექის დროს, ხიდის დროს უნდა გრძნობდეს, პრესი გაიწელა, მკერდის კუნთები გაიწელა, აი ხერხემლის წინა კუნთები გაიწელა, ხერხემალი სადაც არის, აი მაგის წინა კუნთები, იოგები, მხესები გაიწელა, მაგრამ თვითონ წელი არ იკუმშება, არ იჭყლიდება, ხო, ანუ მალებს შორის არის დისკი და ის არ უნდა გაიჭყლიდოს რა. მაგითომ ხიდის გაკეთების დროს უნდა დავიჭიროთ პრესი, აი მაგისთვის გვჭირდება სწორი სუნთქვა და პრესის დაჭერა, რომ უსაფრთხოდ გაკეთდეს. გარდა ამისა, ხიდი მაგალითად ასევე მუხლები გაშლილი თუ იქნება, ტვირთავს გავათეძოს სახსარს. აი გავათეძოს სახსარი არის, აი ეს, აი ეს გავის ძვალი ხო არის? ეს არის თეძოს ძვლები, ხო? აი ეს შეერთებული, ეს ძვალი, გავის ძვალი არის შეერთებული თეძოს ძვალთან. აი აქ ნახეთ, კინები რო აქვს. ესეთ სახსარი ახლა აქ რეალურად ხო არ მოძრაობთ, მაგრამ აქ შეუმჩნევად მაინც ხდება მოძრაობა რა, 1-2 გრადუსით. ამიტომ მნიშვნელოვანი არის ხიდსაც რო აკეთებ, აი ესე რო არ, ესე რო ძალა არ დაადგეს, რომ მუხლები იყოს აი ესე. ხდები, ანუ მუხლები ესე როცა იშლება, აი ესე რო წამოვა ეს ფრთები, დათვირთვას აძლევს აი ამ ზონას რა. ეხლა უბრალოდ მე შესავლის სახით გავაკეთეთ და ამიტომ როგორ უნდა მოვამზადოთ უკანზნექისთვის ხერხემალი. პირველი, ჩვენ გვინდა გავაკეთოთ სფინქსის პოზა, არის ძალიან კარგი მოსამზადებელი ეტაპი. აქ შეგვიძლია, რომ ფეხები ესე დავაბიჯოთ საერთოდ და რას უნდა მივაწვეთ? არა. ხო, აი მთავარი ჩვენი ამოცანა არის, რომ მკერდი შევიგრძნოთ. სასიამოვნოთ, რატო? იმიტომ რომ იდეა რა არის, რომ წელი ისედაც მოქნილია, კისერი ისედაც მოქნილია, ისინი ისედაც მაქსიმუმს აღწევენ, რაც ვერ აღწევს, რასაც ჭირდება უფრო მეტი დახმარება არის მკერდის მონაკვეთი, რომელიც შედგება 12 მალისგან. ამიტომ აქ ვამზადებთ ამას, ეს შევიგრძნოთ და შემდეგ სრული კომპრას შემთხვევაში ვიწევით. ანუ ვახმართ, ხერები შეგიძლიათ ესეც დადოთ, შეგიძლიათ აქაც დადოთ, ნახე, შეიძლება ესე გერჩინოს. ხო, ხელები შეიძლება მთლიანად დადო, შეიძლება თითები დადო, აი დადეთ თითები, ეგრეთ შეიძლება, რომ ამით თითების დადებით აფიქსირებთ, რომ ხელს ძალიან არ უნდა დააწვე, რომ თვითონ ხერხემალმა უნდა იმუშაოს. აქაც ფეხები სოლიდურად დაბიჯებულია იყოს, ხო, დაბიჯებულია მყარად
Da, atunci vreau. Tânăpari să simu nu știu cine barom miigon. Acă acceptă porad grebașo gurm kerdis națeli tini jos. Tini migap kerdida tân zemut kachau kerdis. Eșarista este dar unde vii cu at câi mă vrei. Bun, vânăm de unde ați cuțutieni, ați cuțutieni găhure barog agetes. Merei se uchamul divart. Da, atunci vistarun grebașo mi vaccinat. Urat grebai, chel biai dogut. Ce zogi este a câte pseer tot chel psim daro. Akedanas. Nahe tavian shublidade. Nahe ro ak loigzno tarndorba ro jerki seriye tseva mkholod. Atie tavis nel marto tavia tsie, bolomde atie tavi da nel la ese. Gzno kisers, kiserva miaktsia tavis maksimums. Mere chamodi khar gumkerdis malebs gzno, a ese igznoba, igznoba a ese da mere uko tselidan mench safiksireb ro mqarat iqo da ai mag Jansa Hirud, Kachi Mispiro, Epsi, Shagitriat, Miatsu Kidet, Twiton, Ayamis, Talit, Helebis, Natalobru, Helebis, Dahmarabit, Twiton, Herhemis, Dahmarabit, Kachar, David, Quater, Kitsuti, Sundka, Ta, Negaris. Negre, Chamul Divart. Mere, Shagitriat, Dava Svenot, Dava Ushat, Vaushis Pozashi, Muhleb, Zegadal Divart, Ayase. Ai am pozașit cu atram de nimetami, am de nimet cipșit pentru sacmarisi kneba. Cobras poza, magito șeidle, baies, ihos erti poza, cu atasat scrisistuis, cameore buli, cu at samcer, cu at hudcer. Anu, ra upirate soba, samas, upirate soba, isaustro, zurgi, cesit, un tanga akete, kidertha. Zorgi arit virteba, anu ese, rogor schidi, dadzabulo bararis, isro, anu pehe vidaget zabos, anu ragatza. Dadzabulo bararis, esu pirate soba aux mas, da, hitsi magalitat, hitsi șeleba pirikit upro dagecinos. Iskunte viracuna dar bildes. Tuna zox pehe vidzegleba, mhrebi egleba, zorgi skunte vidzegleba, celiat virteba. Amito, hvala, pozas, tavisi upirate soba aux. Șeleba satris pozicia și es. Gaketes da morcha da ushvat. An aseve usaptkhoaris mshvildis poza. Da rato, nakhe am pozashi ekhla chven gravitatsia gvekhmareba tu khels gvishlis. Atsevashi gvishlis kho storia absoluturat, kho anu faktobrivat khelebi ro ara da egreve davtsvebodit, kho da ekhla gavaketot mshvildis poza, romlis drosats khelebs moukidot pekhebs. Ai coșeptan romokidot, acat gravitația chels gvishlis, ho, am aese, aese tipo zaris, acat muhlebi zanganzi arishleba, imtoro ai kavate zo sahsrebi magosu ardai turtos, da es poza tari zalian kargi magistuis, rom moem zadus, rom esegi vimushaot mhrebit chartuli andros, eset ertizuti shegitliat da is. Gaketot da isvenot 20-ami 30-ami kide gaimeorot vkat 5-ger. Da am pozashi es pozat usaptkho aris satsqisistvis, rato imito ro gravitatsia gishlis. Anu zhan unda moindomo ro datvirto ra. Amis shemdeg ai daimaxsorot es forma rogor aris, zustad igive forma aris aklemis poza, anu ushtrasana, ogon mukhlebidan ketteba. Ai ეხლა მუხლები აქრო დადოთ თეო. ესე იგი აქ ნახე რა ხდება, ესეც ხომ შვილდის პოზას გავს, ხო ხელები ფეხებთან არის. ოღონდ აქ განსხვავებით გრავიტაცია გვეხმარება თუ ხელს გვიშლის. გვეხმარება, ხო ანუ ეს იგივე შენ რომც არაფერი გააკეთო, შენი წონა თვითონვე აწვება ეგრევე ხერხემალს, ხო? აი ეს მომენტი არის, რომ შენი წონა თვითონვე კაჩავს და ამიტომ აქ საჭირო არის არა მოკაჩვა, არამედ პირიქით დამოხრუჭება. დამოხრუჭებაში გულისხმობა პრესის მობილიზაცია, ამიტომ ვიწყებთ შესუნთქვით, მუცელს შევზნებთ და კერძ მაღლა აწევთ და ესე დაჭიმული პრესით, ცოტა დაჭიმული პრესით გადავდივართ, ან შეგვიძლია ქუსლები ესე ავწიოთ, ნახე ეს უფრო მაღალზე ვიქნებით და ai am pozițiași, eset stitkmis igive, șvildis pozari, zogond muhlebze, tamdgari pozițiași, ho, ai tarmoid gine, teharo, zustat, ese pozaro, gadmovat realut, tamucelzero, dauțuet, igive, șvildiari, zogond tak,
განსხვავებით წინ აპოზისა მუცელი უნდა დარჩეს ცოტა შიგნით შეზნექილი და უნდა იყოს დაჭერა იმისა რომ წელზე არ მოვიდეს დათვირთვა, გავათეძოს სახსარზე არ მოვიდეს დათვირთვა, მეტად გავშალოთ გონკერდის ნაწილი და დავისვენოთ და დაასვენე. ესე იგი აქ იმისთვის რომ უფრო სწორად ვიმუშაოთ, რომ მუხლები არ გაგვეშალოს განზე, შეგვიძლია აგური ისე მუხლებს დადაკი, აი ესე აგური ჩავიდოთ ფეხებს შორის, აი მოდი ტერფებიც ესე გაშალე, დადემთლიანად, აი ესე უჭერთ, უჭერთ იმიტომ რომ იყოს შეგრძნება, რომ ან ეს შეიძლება ძალიან განზე არ მოუჭირი, ან ესეთი მოჭერის მომენტი მნიშვნელოვანია, რომ მუხლები მუშაობდეს ერთმანეთისკენ მოწევაზე, იმიტომ რომ აი ბარძაყის შიგნით აკუნთები ესე ჩართული იყოს რა. ამიტომ ეს ვიგრძნოთ და აი გადავიდეთ მაგ პოზიციიდან და მაგ პოზიციაში ვაფიქსირებთ, ესე იგი ისე და დააკვირდით ახლა კავშირის მუხლებს, როცა უჭერთ წელზე ნაკლები დათვირთვა თუ არა, ან გავათეძოს სახსარი, ხო? აი ესე იგი გავათეძოს სახსარიც ნაკლებად ითვირთება, ამ დროს უსაფრთხო არის და მაგრამ ნახეთ, როცა დამწყები არის ადამიანი, ამ პოზას იშვიათად ვაკეთებინებ, იმიტომ რომ ამას ახსნა ჭირდება მეტი, გააზრება ჭირდება იმის, რომ ეს ამუშავოს, მუხლები დაიჭიროს და ისე რომ გააკეთოს, რომ სწორი იყოს და ჯანსაღი იყოს და თავმომავლობა, ესე იგი შთამომავლობაც რომ ბედნიერი იყოს, ანუ მაგითო ეს არის უკვე ამოტრიალებული ვარიანტი. და შემდეგ რო გადავიდეთ იგივე პოზიცია, აღონ ზურგზე დაწოლილი, აი ზურგზე დაწექი. ხო, ესეც ხო იგივე პოზიციაა ზუსტად. ტანიაციე, აი ეს ან თუნდაც ხელები რომ მოკიდო, დაუშვათ, ხო? ხედავ, აბსოლუტურად იგივე პოზიცია, რაც მშვილდის პოზა, რაც აკრემის პოზა, გაკეთებული აქ. ესეც უსაფრთხო არის, იმიტომ რომ გრავიტაცია აქ გვიშლის, რა ვიციოთ, და არ ვერთავს ამიტომ შესაბამისად წელს, აქ ფეხებზეც მიდის მუშაობა, აქაც შეგვიძლია რომ მაგალითად ესე მუხლებს მოუჭიროთ, შევიგრძნოთ სხვა დამატებითი გამზიდველი კუნთები, საჯდომი კუნთები, მომზიდველი კუნთები, ასევე კარგად ხელებს ან იატაკზე დავაწვეთ და ისე ვიგრძნოთ. აი ეს მომზადების თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი არის, სანამ გადავიდოდეთ დაუშვათ ხიდზე. ეხლა ხიდზე რა გვინდა? ხო, ხიდისთვის მაგალითად ხიდზე არის, ესე იგი პირველი ისევ ის, რომ წელი არ დაითვირთოს და არ დაითვირთოს გავათეძოს სახსარი, მაგისთვის გვინდა რომ მუხლები განზე არ გავშალოთ, ეს ერთი. მეორე, ვისაც მაჯები ეტვირთება, მაჯების დატვირთვის შემთხვევაში რომ ხელები ჩამოდოთ აი ესე აგურებზე, აი ესეთი რაღაცა და მაგ პოზიციიდან რა ვიციოთ და ამ პოზიციაში კომფორტულად უნდა მოვიმარჯოთ ეს სრიალებს, ნახე, რადგან სრიალებს აქ ეს გვინდა რომ თქვა ბლოკები მივადოთ კედელს, რომ არ გასრიალდეს, აი ესეთი რაღაცა. ამიტომ თუ დაგვეტვირთება, შეგვიძლია ფეხები ცოტა წინ გავწიოთ, აი ესეთ, აი აქ მნიშვნელოვანია რომ ხელები კარგად გავმართოთ და ხელებიც გარე როტაცია გავაკეთოთ მხრების და ჩერდებით. თუ წამოვიღებთ აქეთ, ანუ ტანის უბრალოდ თავისკენ თუ წამოვიღებთ ტანს, უფრო დატვირთვა მოიხსნება წელზე, გადავა უფრო მეტად გულმკერდის ნაწილზე და ჩამოსვლის დროსაც მაჯები რო არ დავტვირთოთ, აქვე უნდა მოუხაროთ ხელები და მანდვე ჩავდივართ. იგივე შეგვიძლია გავაკეთოთ პრინციპში ბლოკების გარეშე. ხო, ესე იგი, რა უნდა წარმოვიდგინოთ ხიდის გაკეთების დროს? აი სწორად რო ვაკეთებთ ხიდს, აი პირველი ის რომ მუხლები ხო ესეა და იდაყვებიც ესეა, ნახეთ, იდაყვებიც არ უნდა გაიშალოს ასე, იდაყვებიც ესე, თითქოს აქედან არის კედელი, აი ესე და აქედანაც კედელი არის. ხდებით, აი ხელი იდაყვების აი ესე დაჭერას სუსხვანაირი ფიქსაცია მოაქვს რა. ესე ცოტა ძნელია, მაგრამ მნიშვნელოვანი არის რომ აი ესე მოვცადოთ, ნახე,
ai upro zneli ikneba როგორც ქართველობა. Ara, მე აქ უნდა გაიმართოს. Ხო სხვანაირად არის ხელე. Da, ბევრად ასე თქვა, ბეჭებში სხვანაირი შეგრძნება არის. Აი ახლა გაგვიზიარებს როგორი განსხვავება არის შე. Ა ხტებით, აი ეს. Მხრები და ზურგი სხვანაირად მუშაობს. Აი ზუსტად ეგ გვინდა, ხტებით. Აი ეს უფრო როგორ არის, იცი შეკრული არის. Ჯერ ერთი გადანაწილება ხდება დათვირთვის. Ეს იდახვები ესე რო იშლება. Ითიშება, კავშირს კარგავს ხელებთან ტანი და დათვირთვა სუს წერტილებში მოდის მარტო წელში და სხვა ადგილებში. Როგორი იყო? Absolutely სხვანაირი შეგნება ზურგში, ანუ წელი აღარ მახსოვს და ანუ ზუსტად როგორც კი მოვახერხებთ რომ აი ეს ესე ავიცოთ რა ძალიან ძნელია აი თვითონ მხრების მოქნილობას მოითხოვს აი ესენი მაგითო გარუდასანა ეს რო გააკეთოთ ლეკვისპოზა გააკეთოთ აი რაც ასე მაკროზაში დაგვეხმარება ეს ერთი პოზა და მაგით დავასრულებთ ხო აი ლეკვისპოზაში ერთ დეტალს გეტყვით რომ აი აქ რადგან გვინდა რომ ჩვენ ხრებზე ვიმოქმედოთ და არა წელზე, წელი შეგვიძლია არ ჩავზნიკოთ. ნახე, პირიქით იყოს მოხრილი, ანუ ეს სწორად იყოს, რომ მეტი აქცენტი გადავიდეს ხრებზე. აი ესეთი რაღაცა. ერთი ეს მეორე გავაკეთოთ გარუდასანა. Აი ეს პოზა მაგალითად